მერები ეკონომიკური ზრდისთვის ევროკავშირის ახალი ინიციატივაა, რომლის მთავარ მისიას მდგრადი ადგილობრივი ეკონომიკური განვითარება წარმოადგენს. მისი მიზანია მერებისა და მუნიციპალიტეტების მხარდაჭერა ადგილობრივ დონეზე, რათა მათ აქტიურად შეუწყონ ხელი ეკონომიკურ განვითარებას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, რის მიღწევასაც საკუთარი შესაძლებლობების გაფართოებით და ტექნიკური უნარების განვითარებით, კერძო სექტორსა და სამოქალაქო საზოგადოებასთან თანამშრომლობის მეშვეობით შეძლებენ. ბოლნისის მუნიციპალიტეტში აგროცენტრი 2020 წლის იანვარში გაიხსნა. ცენტრი ევროკავშირის დაფინანსებით მერები ეკონომიკური ზრდისთვის ინიციატივის ფარგლებში ჩამოყალიბდა. აგროცენტრის მთავარი მიზანი გახლავთ, რომ ბოლნისის ფერმერებს მოემსახუროს სხვადასხვა სერვისების მიწოდების თვალსაზრისით, ეს გახლავთ როგორც ტექნიკური დახმარება, ასევე საკონსულტაციო სერვისები. აგროცენტრი ადგილობრივ ფერმერებს თავაზობს შეფუთვა ეტიკეტირების სერვისს, ასევე ღვინის ჩამოსხმის, გაფილტვის ჩამოსხმის გადაღების სერვისს. აღნიშნული აგროცენტრი ადგილობრივ ფერმერებს ასევე ემსახურება თავიანთი პროდუქციის პოპულარიზაციაში, მარკეტინგში და ახალ ბაზრებზე შეღწევადობაში. გარდა ამისა, აგროცენტრი ადგილობრივ ფერმერებს კონსულტაციებს უწევს იურიდიული, ფინანსური და მარკეტინგის საკითხებში. აგროცენტრის დაფუძნება და მისი ჩამოყალიბება ძალიან მნიშვნელოვანი არის ადგილობრივ ფერმერებისთვის, ვინაიდან ეს მათ ხელს შეუწყობს ღირებულებათა ჯაჭვის ყველა პროცესში მონაწილეობა მიიღონ და მაქსიმალურად გაზარდონ ადგილობრივთა შემოსავლები და ფერმერებმა მიიღონ მეტი სარგებელი თავიანთი პროდუქციის წარმოებიდან, გაყიდვიდან და რეალიზაციიდან. მნიშვნელოვანია ისიც, რომ აგროცენტრი მორგებულია მუნიციპალიტეტის საჭიროებებზე. ეთნიკური მრავალფეროვნების გათვალისწინებით ბოლნისის მაცხოვრებლებს საკონსულტაციო მომსახურების მიღება ქართულ, სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე შეუძლიათ. აგროცენტრში სერვისები გაიცემა როგორც ქართულ ენაზე, ასევე აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე, ვინაიდან ჩვენი მუნიციპალიტეტის დიდი უმრავლესობა ეროვნულად აზერბაიჯანელი და სომხი მოსახლეობა არის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ შევქმნით ის გარემო, სადაც ფერმერებს შეუძლიათ მოვიდნენ საკუთარ ენაზე, მიიღონ მაქსიმალური კონსულტაცია წარმოების პროცესიდან საბოლოო საბაზრო სასაქონლო სახის მიცემამდე თავიანთი პროდუქტის. მიუხედავად იმისა, რომ საქმიანობა ცენტრმა 2020 წლის იანვარში დაიწყო, დღეისთვის უკვე განხორციელდა 1500 ლიტრი ღვინის გაფილტვრა, ჩამოსხმა და ეტიკეტირება, 2 მეწარმის იურიდიული კონსულტაცია. 20-მდე სხვადასხვა საკონსულტაციო მომსახურება აგროცენტრის არსებულ პროექტების დაფინანსების, მოპოვების, მოსავლის წარმოების მიმართულებით. 4 შეხვედრა ღვინის, ყველისა და ხორცს პროდუქტების მწარმოებლებთან. შეთანხმება დამწყებ მეღვინეებთან გაზაფხულის ღვინის ფესტივალზე და გამოფენაზე მათი ჩართულობის გასაზრდელად. აგროცენტრს უკვე მიმართა მეზობელი მუნიციპალიტეტის რამდენიმე ფერმერმა სერვისების შესახებ ინფორმაციის მისაღებად. საკმაოდ მაღალი არის დასწრება, რომ დაიწყო ეს ეტაპი, ვიყავით ესე რომ ვთქვათ მუნიციპალიტეტში 5 ბენეფიციარი მსურვილი, ვისაც უნდა მიიღო მონაწილეობა. დღეს უკვე მათი რაოდენობა, კონკრეტული მარანის რაოდენობა არის დაახლოებით 30-მდე, რომლებიც უკვე აწარმოებენ ღვინოს ამ პროგრამის ხელშეწყობით და პლუს არის დამატებით საერთო ჯამში 60-ზე მეტი ბენეფიციარი არის, რომელიც ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს ამ დროს ალბათ უკვე 120 იქნებიან და იმიტომ სურვილი და დაინტერესება ძალიან დიდია. ზოგადად ესე ხდება, ეხლა ვიცით, რომ პერსპექტივა არის ძალიან დიდი და ვცხოვრობთ ის ადგილზე, რომ სადაც შეგვიძლია საუკეთესო ყურძნის მიღება და შესაბამისად საუკეთესო ღვინოების დაყენება და რომელზეც ევროკავშირის დახმარებით ხელი შეგვეწყობა კიდე მის როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზრებზე გაყიდვით და ამის პოტენციალი რო არის და ამას რო ხედავს, თქვა ადამიანი, თავიდან შეიძლება ბოლომდე ვერ იყოს ჩამოყალიბებული, უჭირდეს, თუმცა ჩვენი აი ამ საინფორმაციო კუთხით მუშაობის შემდეგ მოდიან ინტერესდებიან და თავიდან საწყის ეტაპზე იწყებენ თქვა 100 ბოთლის ჩამოსხმას, 130 ბოთლის ჩამოსხმას, რომ თითქოს და სიმბოლურად ქონეთ სახში თავისა ეტიკეტის გაკეთებას და მე უკვე პროცესში ხარ და 100-დან ხდება 1000-დან ხო ყველაფერი, იმიტომ რომ სხვა რო გეუბნება რომ აუ რა მაგარი ღვინო გაქვს და რა ღირს, იქ უკვე всё დამთავრებული არის ყველაფერი აქ კუთხით და მართლაც ძალიან კარგი საქმე კეთდება. ევროკავშირის დახმარებით გახსნილმა აგროსერვის ცენტრმა მიუხედავად კორონავირუსისა დღემდე 70-მდე ბენეფიციარს გაუწია დახმარება. რას გულისხმობს ეს დახმარება? როგორც თქვენ ახლა ხედავთ, ჩვენ ვენახის ბაღში ვართ და წარმოვიდგინოთ, რომ მე ვენახე ვარ. პირველ რიგში კონსულტაციას გამიწევენ ვენახის სწორად მოვლის და ღვინის დაყენების საკითხებში. შემდეგ იწყება მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი ეტაპი, რაც გულისხმობს ჩემი ღვინის აგროსაკონსულტაციო ცენტრში კვლავ მიტანას, სადაც დეგუსტაციას ჩაუტარებენ. გაფილტვრის საჭიროების შემთხვევაში ამ მიმართულებითაც დამეხმარება
იღებიან. შემდეგ კი ჩემს ღვინოს ბოთლებში ჩამოასხავენ და შესაბამის ეტიკეტსაც მიაკრავენ. მესამე ეტაპიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, რაც გასაღების ბაზრების მოძიებაში დახმარებას და მარკეტინგული კამპანიის წარმოებას გულისხმობს. საინტერესოა ისიც, რომ თითოეული ამ სერვისის მიღება ერთ ადგილზე, აგროცენტრში მისვლით არის შესაძლებელი. ეს არის 2019 წლის ღვინო. ბოლნისის აგროცენტრის სერვისებით სხვა მეღვინეების მსგავსად სარგებლობს ძმების მარანიც. გურამ ავქოფაშვილი ერთ-ერთი დამფუძნებელი გახლავთ. ის და მისი ძმა გიორგი ოჯახის მეოთხე თაობა, რომლებიც ბოლნისის მიკროზონაში მევენახეობა მეღვინეობას ეწევიან. მათი ახალი ჩინურის ვენახი სოფელ რატევანშია, ქალაქ ბოლნისიდან დაახლოებით 10 წუთის სავალზე. ბოლნისი არის უძველესი მევენახეობა მეღვინეობის ადგილი და ამას არაერთი ისტორიული ფაქტი გვეუბნება. მათ შორის ახლახან გახსნილ ახალ მუზეუმში, ბოლნისის მუზეუმში, რომელიც არის ასევე ევროპული სტანდარტებით, ისევე როგორც აგროცენტრი, იქ ინახება ისეთი არტეფაქტები ქვევრების სახით, რომელიც ამბობს, რომ აქ ეს არის უძველესი რეგიონი მევენახეობა მეღვინეობის. თუმცა ძალიან პატარა, სულ 625 ჰექტარია ვენახები დღესდღეობით ბოლნისში. ჩვენთან ბოლნისის უნიკალურ ნიადაგებზე და ეს ხშირად ვამბობ ხოლმე ამას, იმიტომ რომ უნიკალური ნიადაგებია, ბოლნისი არის თვითონ მიკროზონა. შარშან ბოლნისი ღვინო ბოლნისი დარეგისტრირდა როგორც ადგილწარმოშობის დასახელების ღვინო და ეს არის შესანიშნავი ინსტრუმენტი მარკეტინგული, რომელიც იძლევა საშუალებას მომხმარებელს მივაწოდოთ უკვე ადგილწარმოშობის დასახელების ღვინოები დაცული. ეს ნიშნავს იმას, რომ პროდუქტი არის ხარისხიანი, რომელსაც აღიარებს და აკონტროლებს სახელმწიფო. ძმების მარანმა ქართული ტრადიციული მეთოდით ნატურალური ღვინის წარმოება და ბოთლებში ჩამოსმა 2015 წელს დაიწყო. სხვა მეღვინეების მსგავსად მათაც ჰქონდათ ღვინის გაფილტვის, ჩამოსხმის, ეტიკეტირებისა და მოძველებული ღვინის შესანახი ჭურჭლის პრობლემა. ბოლნისის აგროცენტრი ძმების მარანს დაეხმარა თანამედროვე ევროპული ტექნოლოგიების გამოყენებით, ღვინის გაფილტვის, ჩამოსხმის, ეტიკეტირების მიმართულებით. ასევე ისარგებლეს ღვინის დასავარგებელი თანამედროვე ჭურჭლითა და ღვინის დაყენებასთან დაკავშირებული კონსულტაციებით. აგროცენტრი ასევე ეხმარება ღვინის პოპულარიზაციასა და გაყიდვებში. როგორც გურამ ავქოფაშვილი ამბობს, სამომავლოდ ღვინის ევროპის ბაზარზე გატანასაც გეგმავს. შარშან წინ და 5 წლის წინ თუ ფიქრობდი და დარდობდით ჩვენ როგორ გავყიდოთ 3000 ბოთლი, წელს უკვე აღარ გვეშინი 150.000 ბოთლის გაყიდვის მიუხედავად პანდემიისა. სამომავლო გეგმები გვაქვს ევროპის ბაზარზე ჩვენ შევალთ აუცილებლად, იმიტომ რომ ხარისხი გვაქვს უკვე. ამ ხარისხის გაუმჯობესებას ვაპირებთ ევროპელებთან ერთად ღვინის ლაბორატორიის საშუალებით და ბაზარზე შესვლას ვაპირებთ ასევე ცოდნის განათლების ამაღლებით, აგროცენტრს დაგეგმილი აქვს ტრენინგების გაკეთება მარკეტინგის მიმართულებით. მარკეტინგი ძალიან გვჭირდება, ჩვენ ეს მართლა გვაკლია. მარკეტინგული მოქმედებები, მარკეტინგული ინსტრუმენტები ცნობილია, მაგრამ პრაქტიკაში გვინდა რომ ეს გამოყენების ცოდნა საჭირო და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი მოხერხდება უკვე ნაწილი წელს და ნაწილი გაისათო. 2022 წლისთვის ჩვენ იქნებით უკვე ცნობილი მევენახეობა მეღვინეობის მიკროზონა. ძმების მარანს ბოლნისიდან საკმაოდ დიდი მიზნები და შესაბამისი გეგმებიც აქვს, რომლის განხორციელებასაც ევროკავშირის პროექტის ფარგლებში დაფუძნებული აგროცენტრის მეშვეობით აპირებენ. მომდევნო 2 წლის განმავლობაში კი ფიქრობენ, რომ ძმების მარანში დაწურული ღვინო ევროპის დახლებზე პოზიციის გამყარებას დაიწყებს.